Hello, welcome to the Look at the Rest on the 302. Gold Natalavi, Bauchi, Romari, Gold Natalavi, Arari and Bauchi's Brawi. Kadgar Arari and Bauchi's Brawi. I'm going to tell you about Bauchi, because I'm going to tell you about Bauchi. Мы хла адамняни ховар, ღერთი არ აქვს. ხო ხტებით? ვარ გეშლება. ბავშვებმა იცი ეს იცი ხო, მე დაგინახავ როგორ პატარა. ჰი, ბა, ღმერთი იყვიან ხოლმე. შენ უფალო ხარ, მე თვიან ხოლმე. შენ უფალო ხარ. თქვენ ხო ეს არ გეშლება? არ გეშლება. მაგრამ მე რომ ღმერთი ვიყო. მე რომ ღმერთი ვიყო. არცეთ ჩვილს, ჯოჯოხეთში არ გავშვე. რატომ და თამეთქვით? თვითონ ბავშვი არაფერი არ განაშოვებს. მე თუ ვიცი რომ ეს ბავშვი რომელიც ჩვილია. ჩვილი, ამ დედამ მუცელში მოკლა. ყველობა ჩაიდინა, აბორტიროფია. ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი მკვლელობა. ყველა დედა რომელსაც ბავშვი ყავს, მკვლელი არის მკვლელი და უნდა შეიძლება როგორც მკვლელი მაქვს წინაშე. ან მუცელში მოკლა დედა, ან ისე მუცელში გარდაიცვალა, ან ახალდაბადებული გარდაიცვალა, ხო? მე თუ ვიცი რომ ჯოჯოხეთში წავიდოდა, მე ხო ღმერთი მე არ ვაძლევ სულს, არ მივცემდი ამ სულს ამ ეგ მე სული მივეცი და მე ჯოჯოხეთში გავშვი. მე ღმერთი იყო, ამას არ გავაკეთე. აი მე თუ ცოდველი ადამიანი, ამას არ ვიკადრე. მე მეეჭება რომ ღმერთს მას გააკეთოს. როგორ შეიძლება ამაზე ლაპარაკი საერთოდ? ერთ-ერთი სასულიერო პირი თავის გადაგებაში ამბობს: მე რომ ღმერთი ვიყო და ჩემი ნება რომ იყოს, არც ერთი მოუნათლავ ჩვილს ჯოჯოხეთში არ გავშვიდი. როგორა სინამდვილეში წმინდა წერილში მოუნათლავი ჩვილების საბოლოო ხვედრი. ეს ადაგება მე თვითონაც მონასმენი მაქვს მე რამოდენმე თქოს ხნის უკან იყო ეს არ მოსწრუცოთ მაგრამ შეგნებით აი ამაზე არ ვისაუბრებ იმიტომ რომ ზოგიერთ მავანს უნდა რომ ეს რაღაც არეულობა აი რაღაცა და ეს შემოსულმა ის იგზნო და მე მახსოვს სწორედ ეს მიუ ამათეოდორი გიგნაძის სიტყვები არის მე სპეციალურად მე რამოდენიმე ჯერ ვნახე მისი ორი ხადაგება. ეს ხადაგებები სწორედ დათომან საგესვიადი მან ძალიან ბევრ ადამიანსაც ინტერესებდა. და რაღაცა ეს შინაგანა ძალიან შემაშინა. და ამას რაღაც ამაზერზენი და შეშიმნა მეუფრე, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც აი ესე მithumde სამბოლო დასი რო გაგაბნიერდება და აი ესე მე რომ ღმერთი ვიყო და ჩემი ნება რომ იყოს არც ერთ მონათლავ ჩვილს ჯოჯოხეთში არ გავუშვი. ეკლესიის კანონი ეს ნიშნავს ჩემო ხალხო, რომ ჩვენ გვაქვს აი როგორც ადამიანი ამთლიანად აღგებული არის თავის ხერხემალზე და ხერხემლის გარეშე მას არ შეუძლია იმოძრაოს, არაფერი არ შეუძლია გააკეთოს. ასე არის, რომ ჩვენ გვაქვს შვიდი მსოფლიო საეკლესიო კრება. ჩვენ გვაქვს წმინდა მამათა აი ეს ყველაზე დიდი სულიწმინდის მიერ აი ნაბოძვარი ედა ეკლესიას, ეს იგი ხერხემალი და ყველა სასულიერო პირი უნდა ცდილობდეს, რომ კეთილგინებულს აი გაეცნო და აიქიდან გამომდინარე უნდა შეგოთო ვასალოთ ჩვენს ბრევს. კი, შეიძლება შეცომა მოგდეს, მაგრამ შეცომაც იმას ნიშნავს ჩემო ხალხო, მეც შეიძლება მქონია მაგათა რაღაც დეტალებში ვერ გამიგია, რაღაც არასწორი მითქმა, მაგრამ მოგვითხებია და ვფიქრობ, რომ ვიბითითო.
მაგრამ აი ესეთი სიტყვა რო ეროვნ ღმერთ მიყოთ ჯოჯოხში არ დავშოთ ეს უკვე არა თვითონ რაღაცნაირად რომელიმე პიროვნებას ეხება არა მეთ ეს არის რა იცი ესე იგი ასე გამოდის რომ ღმერთში ანუ სულიწმინდა და ღმერთს არ აქვს იმხელა დიდი სიყვარული და აქ ვიღაც პიროვნებას იმხელა დიდი სიყვარული დაუტენოს იდიტებს როდესაც ჩვენ თვითონ უფალიანოს შეუგნურებო ღერითმა გათეთრების და გაშავების თავი არ აქვს ჩვენ ხო ჩვენ ადამიანს არაფერი არ შეგვიძლია თუ არ აღმეთ მოგასულს პეტრე მოციქული უფალო სახლი კარი ყველაფერი დავთმე სახლი კარი უფალო ყველაფერი დავთმე და ვერ ცხონდებიო არა პეტრე თუ არ აღმეთო ესე იგი თუ არ აღმერთი ადამიანი ვერ ცხონდება რაც ჯერ ერთი არის რომ აქ არის ძალიან დიდი საშიში გამონათ აი როგორც მაცხოვარმა რო ხა ფოგასოს განო ჩემ და სატანა ვკაცო აი სიტყვა ეს არაკეთილისგან არის და ამიტომაც არ შემოხალხო თვითონ მეორე ადგილას არის თქვენო გადადით მოძღურებას ღვთისასო და მოძღურებას კაცსა ასაულთ იმიტომ რომ ზოგიერთი ჩვენ გვემართება ასეთი რამე სასურველდას რომ ღვთის კანონები და ეს კი არ გვინდა ისეთი დიდი აი რაღაცა ქადაგებლები გავხდით რომ უკვე თავისი მოძღურებაზე დადენ ადამიანები რაღაც ფარესულ სეკტის აი რაღაცნაირი კასტა არის ჩამოყალიბებული და რომელიც ეს ძალიან დიდი საშიშია თვითონ ყველა მითუმეტეს იმ პიროვნებისა და ვინც აი იმ პიროვნებას აი იმ სიტყვაში მოუსმის იმიტომ რომ ძალიან მე ახლა ბევრი რამე მომწონებია მაგალითად ამა თეოდორე გიგნაძის ქადაგები და მომისმენია ძალიან ბევრი მომებია მაგრამ აი ესეთი რამ ძალიან საშიშია იმიტომ რომ იმ პერიოდში მე მასოს რომ ესეთი პაიქრობა და ქადაგებები დავით ისაკაძისა და ამადავისა და თეოდოროშვილის სამედა მაგრამ რატომღაც იმ პერიოდში ამულად არც იყო რომართლებო რომ ჩარეულიყავ იმიტომ რომ ერთ-ერთ ხარეზე იყო და მეორე მეორე ხარეზე იმიტომ რომ დედაეკლესიის სათქმის დროს მე წამზას ვქვა უკვე თუნდაც პატრიარქმა თავის ეპისტოლეში იმიტომ რომ საშობაო ეპისტოლეს კაცურ წაიკითხავ თვლიანა ძალიან კარგად ჩანს ნათესრება თუ რამხელა დიდი სიდიადია ამიტომ მე მაინც მოკლედ აი პოლმა მაინც მოკლე მონახას მინდა თქვა სანამდე ამას ვისაუბრე რომ თუ რა არის ნათესრება ნათესრება ეს არის ჩვენთვის აი ის სიდიადე შემოხრო რომელიც ადამიანს უნდა ჩავოღავდეს გონებაში თუ რა მოიმუშაკა მეთმა მისი მოვლენებით იმიტომ თუ ადამიანი როგორც იგავში წერია გონიერი მეფე როდესაც მტერი მოდისო ასუმ დაწუნს ინტერსო და უნდა ინტერზედაც გეუბნება რომ სწორად უნდა გააშინაარსო ვინ არის შენ ინტერი რა ძალები აქვს როგორ შესაძლებლობა აქვს მას აი თუნდაც დღეს ცერების არ უსენების ღია და მოტოველუმმა როდესაც თავის გონებაში დაიწყო ისეთი ფიქრი რომ აფსარებელი ვარ აზიარებელი რა უნდა მიქნას ეშმაკი ოგასოს მე და დაიმათა რომ არა წმინდა სერაფიმ სარულის ვერ გაუძლდა ეშმაკი დაღუპავდა და რანაირ გასასწრები დაატყდა თავს ხოდა ამიტომა თქვენ მთელი ძველი აღთქმის მამები ადამიდან მოყოლებული ქრისტემდე რომ არა ქრისტე შემოხავით საგმირიოდ მე ყველა აი რა სამ დავით მე სამ ჩავა სული ჩემი ბნელეს და არ მიმატოვებს უფალ და არ მომიყვას ესე მე კი არ შემიძლიაო დავითიანოს იმიტომ რომ წერია ყოველი კაცი ცრუარს დავითიანოს იმიტომ რომ ადამიანი უკვე ადამური ცოდვების გამო ადამური ცოდვების გამო უკვე ეს ავტომატურად დიდი ცოდვებში ეს უბრალოდ კი არა ჩემო ხო იმიტომ რომ ჩვენ ასეთი ლოგიკით აი რომ მივყვეთ აი ესეთი ლოგიკით რომ რაშოაშია ბავშვის აი როგორი ლოგიკა ქონდა ეს ლოგიკა რაშოცოდაო ბავშვმა თუ არ მონათლინო რა იმისი ბრალი არის ჯო შედაროჩილო ჯერეთი რომ აი ესეთ ლოგიკა შესაძაც უკვე მოგო ჩვენ ადამიანს ეს იმას ნიშნავს რომ ან არ გინდა გაიგო ან დაცარიელებული უკვე შენი გონება რომ ვერ ხედავ იმიტომ რომ თელი ძველი აღთმა ძალიან კარგად ჩაცო როდესაც შესოდა ჯერ ერთ ადამიანს მას უნდა თუ არ უნდა ეს ასე მოხდა რომ ადამიანთან თელს თამომავლობას გადაეცა სიკვდილი
მე ესე დასმულები გარშეიქნა თელი ადამიანი უკვე შობიდან უხელა დიდი დარტყმა მივიღეთ ადამიანმა ჩვენი უჩობით ადამიანს აი გაღმერთების გამო აი მე რომ ღმერთი ვიყო ეს ინენა ადამი და რა უკვეშ რა უკვე უკვე როგორ დაისაჯა იმიტომ რომ და შემდეგ ხოდას უთქენ კაცობრიობას რა დაემართა ჩემო ხალხო დაემართა ის რომ თელი კაცობრიობა წარმოსდროს დიდიან პატარიანად დაისაჯა ეხლა ჩვენ ხო ასე მივიღეთ ესე გამოდის რომ ვიღაც პიროვნებას აქვს ძალიან დიდი სიყვარული და ღმერთში სიყვარული არ ყოფილა საერთოდ. 800 ადამიანი გადაშა მარტო წარმოშობს. მე და სოდომ გომორის და მის მიმდებარე ქალაქები ნახეთ. სადაც შობერთა სოდვის გამო დაისაჯა მთლიანად თავისი შვილმომავალი. და გოგირის უმი დაიწყო. შემდეგ ნახე აი მე უცბად ა გამოძიმნე რამოდენმე ადგილი. ოდესაც აი ესა რიცხვი. მე-16 თავი. აჩქები იქნება ეს ნახე. სადაც ოდესაც მოსეს აღუდგენ დათანი აბირამი და მისი სხვადასხვა. ესენი უფალმა უთხრა რომ მოსემ შეშულა უფალო რამდენი სიკეთე უკეთე ამქარს მაგრამ ამგენსგული ვერ მომინადირეო და აღუდგენი მოსეს. რომ საერთოდ გამოგვიყვანეო ჩვენო და წუწუნემდე მოსე უთხრა თქვენო მე კი არაო ღმერთს უდგებითო თქვენო. და ნახე რა შეუნება აქ რა ხდება. გარედით ყოველი მხრიდან კორახის, დათანის და აბიმარის სადგომებს. დათან და აბიმარი კი გამოსულიყვნენ და თავიანთ კარების შესასვლელთან იდგნენ სოლებით, შვილებით და შვილებით. შვილ ბავშვებთან ერთად ესე იგი. და მე რა ხდება იცი? რა შეუნება? თუ არ ნახულ რამეს ჩაიდენს უფალი მიწა დააგებს პირს მოსეუნება ნახე? აი თქვენი საჭირო მიხედავ მიწა დააგებს პირს და შთანთქავს მაგდან თელ მის საბადეულებს და ცოცხლი ჩავლენ ქვესკნიში. იცოდეთ უფალი დაუგმი ამ ხალხს და ამიტომ დაემართება დაამთავრა თუ არა ამ სიტყვების თქმა გაიყო მიწა მათ ქვეშ ფერს დააგო მიწა პირი და შთანთქა ისინი მათი სახლები ორახის მთელი ხალხი და მთელი მისი ქონება. მთლიანად გაიყო მიწა და ცოცხლი ჩავიდა ჯუჯუთში. ესე როგორ გავიგო ჩემო ხალხო? ესე იგი აი ამ ადამიანს უფრო დიდი სიყვარული აქვს და ღმერთს სიყვარული არ ქონია, მაგრამ რატო იქნა ღმერთი ამ სიტყვის კაცი? რატომ დაუშვა ღმერთი? ღმერთმა იმიტომ დაუშვა რომ აი ნახე რა საქ მეორე ადგილზე ასეთი რაღაცა რომ ეს არის მეორე ჯული. სადაც ოდესაც მიდიან აი ხალხების ასაგებად. და ერთ-ერთი აქ არის სწორედ იერიხონი იყო მისი დაქცევის შესახებ 7 დღე დაიგეროდა და ეკრედა ისუნავეს ასეუნება. არავინი ცოცხალი დიდია პატარიას უკვე მოკალი და გაანადგურეთო. რატო? რა მათიო სოდებიო? ეს არის ზუსტად იოსინავეს ძე კიდო მე-6 თავი 21 მუხლი და მე-7 თავი 15-26 მუხლები. და ძალიან ბევრი ადგილია ჩემო ხალხო, რომ სადაც წერია, აი მეორე ჯგუფში და ცაგერ კიდო ესიც გამეორება თითქოს ისეთი იგი წერია, ერთი და იგივე ფაქტიურად, რომ რათა ღმერთი აქ იცავს მის ერს, რათა არ ეზიარო აი ამ უჯულოს. ოღონდ თქვენ აბელის თამომავალი ცალკე იყო და ესე იგი აბელი ხოლმე სეთისა და კაინის მერე ესე იგი ხო სეთის თამომავალი ცალკე დაასა როგორც კი მოხდა მათი შეერთება აღირიენ და მერე მოხდა აი ესაჭა საფალო ანუ წახმა მერე ის ასეა ჩემი ხოლმე ძალიან ბევრი ადგილია ძველად მაშინ და მithumete სახალათმაში სადაც ადამიანები არამატო თავის უდოთა გამო არამედ მიშვილ მომოარსაც არასორეთ გენ თესთაგანის გამო ვიჟიბოდნენ ისინი და აი ესეთი ერის ყმები რატო? იმიტომ რომ ეს მოდგმა იყო რომელიც მერე რო არ მოუსმინე ისე არ ხოგასოს. ამის გამო ისინი სამუდამოდ ქეჯინად გადაიქცა და საჯედად გადაიქცა ისრაელის ერს. არა ჭამო პური უჯულოთა თანავ ეს კი არ ნიშნავს რომ კაცმოყარი არ იყო მაგრამ კაც
ღთის მეტი გეუნე ვისა ჩემ იმპერიო ყო ჩემი ღირსი არ არის უბრალოდ შენ ერთი რამე წარმოიდგინე აი მას ყოველას ვეუნები მისი მაგინებელი რო იყოს ვინმე უბრალოდ მაგინებელი და შეურაცხყოფილი და მისმა შვილმა მომავალმა ის კაი კამპანია განაგო ზასუსებს იმას საში მიიღებს მოიკითხავს არეთქო შენ ანუ ჩემსგან მამა არეთქო შვილს გადიჩებს შენ ჩემ მაგინებელს თან ხინი განმარტეო და ამას იმიტომ იქმედა ღმერთი რომელი სიყვარულისა ჩემო ხო რათა აქ მისი წმინდა ერი დაეცო ღმერთი იმიტომ ცნობს გამოგიყვანოს აი ამ უჯულოებიდან და გეუნება გააშორდი ამას იმას კი უნდა კაც მოძულე იყო არამედ გააშორდი რათა შენც არ ეზიარო აი ამ საჯილს თორემ მოგახსოვთ ჩვენ აქ ეზრა წინასამეთყველი წავიკითხეთ ერთხელ და რას ამბობს ასე უნება წინასამეთყველი უფალოს შენ ააგენს ყველა ადამიანს პატარა ღმერთი თავის სინდისი უდებს გულში და თუ ადამიანი ამ პატარა სინდისაც მთლიანად გულის ყურს არ მოუქცევს და ის მისი კერპული სულით თავის წარმოდგენაში ღვთის საგმობა ღვთის არასადიდებლად არამ პირიქით აი როგორც ნახეთ ქვერაგონია ჩემო ხო იოანე კრონშტადტელის ხილვაში ნახე როგორია როდესაც იხილა იოანე კრონშტადტელმა მილიონობით ბავშვები რომელიც ჯოჯოხეთში ტიროდნენ წივოდნენ და იმედრებოდნენ ვიშველეო ჩვენმა მამა პაპამო ასე აღვიზა მაგრამ ისინი დაისაჯეს ჩემო ხო აი ძალიან ბევრი ადგილია მაგალითად აი კარგი ახლა შეიძლება აბორტ მონაშორებზე რო იყოს საუბარი და თუნდაც ეს კი ბატონო ძნელია მაგრამ ამაზედაც გაიცა პასუხი იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამინგეში რო ნახო პიდაგჩენ თუ უჟულოთა შვილები აქ მონათლავს ელაპარაკოს მინდა რომ ვაცხონო ეკლესიები უნდა ვერ სწუნდება იმიტომ რომ თავი ყოველივე საწესი მე ვარ ანი და ხოე უფალიო საწესი და საწული ქრისტეში მოისაზრება და რომელიღაც პიროვნებაში ამიგე ქრისტეში იმიტომ რომ ქრისტია აი ამ დიდი ბოროტების რომელმაც მოიმუშაკა ეშმაკმა და ადამის არ მოსმენამ და თელიკაცობრიობა აი ამ ხიბრში და აი ამ განდგომაში ჩააგდო და სიკვდილი დაეუფლა სადაა ჯოჯოხეთო შენი სიკვდილი სადაა საგე ესაც სოდვა და ამიტომ მისი მომნადირებელი და მისი ხელახლა მომუშაგებელი მხოლოდ ერთადერთი ღმერთკაცი არის შემოხებული და მან ჩაუყარა საფუძველი ახალ გზას ამიტომ წერია მე ვარ გზა და მე ვარ ჭეშმარიტება მამასთან ვერავინ მოვა თუ არა ჩემს მიერო და ეს ადამიანი მიხაზავს მეორე გზას თურმე ქრისტეს გარეშე შეიძლება წყუნდეს კაცი ორას უკაცავთ და კესაროს ვლებ ამას კაცო ასეთ აზრს იმიტომ რომ სწორედ ამიტომ მოვიდა ღმერთი რომ ძმასო ნახე რა წერია კაცმა ვერ იხსნაო ძმამა ვერ იხსნაო იხსნა კაცმაო თავით მეფსაუნიებს ანუ ადამიანი კაცსა შორის აღარ მოიძებნებოდა ისეთი შემოხახო რომ ადამიანის სწოდო გაიბათილები იმიტომ რომ ყველა ადამიანი უკვე მარტო დარისაც კი ვერ გახდა ადამიანსა იმიტომ რომ იყო რომ ადამი იყო დაუცემელი და უცხოელი ამიტომ მოვიდა დედამიწაზე ახალი ადამი რომელმაც მოგცა ჩვენ და სიყვარულის ყველაზე დიდი წყარო რასაც ქვია ახალი ართმა მოგცა ჩვენ ძლევა და მისი სისხლი მოხდა გამოხსნა და მოგცა ნათლისღება ჩემო ხო იმიტომ რომ წადიდან მოემუშაკენთ ყოველივე და ნათლს სცემდით მას სახელ და მამისა და დაძისა და სულისა წმინდისა და რომელმაც მიიღოს სხონდეს რომელმაც არა დაისაჯოს ძალიან ბევრი ადგილია იმიტომ რომ თუ ადამიანი ზეობაში არ შევიდა ჩემო ხო თვითონ და ღვთის ზეობა ამას ხოლოდ ქრისტიანი ჩვენს მას იმიტომ რომ არა ნებითა კაცს არამედ ნებითა ღვთისათა უნდა იყოს კაცი ბაში შენ რას მეუნები სხონდება კაცი მაშინ რაღა ქრისტეს მისია რაღა ყოფილა შენ ამ შენი აბატო აი ესეთი დაუშვათ კრეხლური აზრი შენ აქ არ წლებ ქრისტე ჯვარს მას მის გამოხსნას ყოვლად წესსაც უნდა მიჩვენო ეს ყოვლად მიუღებელი არის ამიტომაც ჩვენ აი ფილათ უნდა ვიყოთ ამაზე აი პირველი იოანე რას ამბობს და იოანეს სახარებაში და ცერთაიგივე ფაქტიურად ახე ვისაც ყავს ძე
სიცოცხლე აქვს, ვისაც არ ახავს ძე, არც სიცოცხლე აქვს მას, ესე იგი. მერე ნახე რა არის. ვინაიდან ჯული საქმევით ვერცითი ხორციელი ვერ გამართლდება, ისა რომელთან მიმართ მესამე თავს, მეოცე, ოზამესამე, ოზამეოთხე და ოზამეხუთე მოხდება. ეთე ჯულით გამართლება არ არსებობს. ხოლო გამართლება ხდება ქრისტესში. ისე ნათლისღება ეს საწესი. და თუ არ გამართლება არ ხდება ქრისტემდე, როგორ მეუნები კაც მემიდა სხონდები. ვერ გავიგე, თუ გინდა სხონდე შენ მოიმუშაკე, იმისე რომ პავლე მოციქული უფასო რომელზედაც უნდა იქ იმ ადგილას მოაქვს მეტი არის შემოქმედე კაცს, როგორც მეკუთვნეს რომელ მხარეზედაც უნდა ქოთანს ყურს იქ მოა უამბავს და ვინ ეკითხება ქოთანს, ის არ შემოქმედე ის კაცი იტყვის, რომ აი სანამ ამას ჩავათავდი, კაცი იტყვის, რომ მაშინ თუ ღმერთი სიყვარულია, რატომ დაუშვა ჯოჯოხეთი არაღაც მოიმუშაკები, მე მომისმენი ასეთი. ჯოჯოხეთი ეს არის თვის დიდი წყალობა, აი ესეთი ადამიანს, რომელიც აქ სიცოცხლეშივე ადამიანმა ვერ გააშინაარსა, იმიტომ რომ ჯოჯოხეთში მერე სულიერი აი პირდაპირ თვალით მიხვდება, რომ ვინც მას უყვარდა დედამიწაზე და ვისი ჩაზახებით ის ღვთის საწინამძღვროს აკეთებდა, როგორი მოსიყვარული იქნება ის და როგორ აღიხედდება მასზე და როგორ დაუწევს სემა და გვებას. ეს ხილული სასწაული დაუშვებს მეტი და სასწაული მათთვის იქნება უკვე ჯოჯოხეთი, რომ ვიქ მიხვდებიან, რომ ის ეშმაკი, რომელიც უხილავად გონებას ურევს და ჩვენ უხილავად ვეხუტებით მას, როგორი დიდი სიყვარული იქნება იქ უკვე გამოჩნდება ჯოჯოხეთში და ბოლო გასაწმენდელი სწორედ კაცთათვის იქნება ჯოჯოხეთი. იქაც თუ კი გამო, მაგრამ იქაც იქნებიან და ძალიან ბევრი ადამიანი, მიუხედავად ამისა, რომ იქ ხილულად დაინახავენ თუ როგორი სიძულული ექნება დაცემულ ანგელოზებს კაცთა მიმართებაში, მაინც ღვთის მოვაში ისინი შეურთებიან ეშმის. წარმოიდგინეთ, როგორ დღესაც ადამიანთა კატეგორია არსებობს, აი თათონ გააზიარა ესე იმაში ჩერნობილის რაც მოხდა მანამდე, იცი რა გააკეთე, რატო დამოხდა ჩერნობილში, ის სატანისტები გამოვიდნენ და პარადი ჩაატარეს და თავობის ემისალმადგენლები გავიდნენ და დააჯილდნენ და დიდი ორდენები გადაცა და ჩაიხუტნენ და რამოდენიმე ხაზი დაარტყა იქ და მთელი ჩერნობილი და იმას ადაიმატეთ. ესა სატანიზმი, რატო გააკეთე უფალმა? საჯელი დაეშვა, რატო სემ შენ შვილს დედა, რატო სემ დაუშვა შენ შვილს მამა, გძურს პირიქით, კი არ გზურს, გიყვარდა ეს სიყვარული გაიძულებს, რომ სემო იმ არაკეთე საქმეებს გამო და ამით უარდა უფრო მეტი სიყვარული აქვს მერს შემოხალხონდა. ეს ჯოჯოხეთიც არის ბოლო გასაწმენდელი და ჭკუის სასავლებელი ამ უჯულოებისათვის, რომელსაც მეტი არ უნდა. გამიგეთ რაზეა საუბარი? და ესეც სიყვარული თქვენ არის, როგორც იოანე ქრისტეს უწერია, რომ ღმერთმა ადამი გამოადინა, ეს იყო დიდი წყალობა ადამიანსა. გაუკვირდება კაც სამოთხიდან გამოადინა რა წყალობაზე ესაუბარი. იმიტომ რომ იქ იყო მეორე მარადისობის ხე, რომ მარად არ გადასულიყო სიკვდილში ადამიანი. გამიგეთ? დამხეს მერე შეგვეერთა ღმერთმა, რასაც წმინდა სისხლდახორცი ეწოდება, როდესაც თვითონ მოვიდა ღმერთი ჩვენთან. სად მოვიდა? დაცემულ სამყაროში მოვიდა ღმერთი. ამიტომაც არის შემოხალხო, რომ აი ეს წერია პირდაპირ, რომ ჯულით ვერცერთი ხორცელი ადამიანი ვერ გამართლდება მიწინაში, რადგან არ ჯულით შეიმეცნება ცოდვა, რა გიყა ყველამ ცოდა და მოიკლა დიდების ღვთისას, მოკდა დიდებასა ღვთისასა, ხოლო ყველა უსაფრთხოდ გამართლდება მისი მადლითა და გამოსვლით იესო ქრისტეს მიერ. ესე იგი, შენ როგორ უნდა გაკატინედი კაცი და შენაბრუ მე მინდა, შენ ვიარა ქრისტე მისი სისხლი და ჩვარცმით და ფურთხებით და გინებით, როდესაც იყვნენ აღზევებულნი, მან დაითმინა და კიდო მამაზეციას ისევეთ კაცთა მიმართება შეევედრა, რომელიც ღმერთმა წინასწარ დასახა მალხინებლად რწმენისა მიერ მისი სისხლით, რათა ეჩვენებინა მისი სიმართლე უწინდელი ცოდვათა მიმტევლობის გზით. ესე იგი, მამა ღმერთმა სწორედ ეს იმიტომ დაუშვა და ეს პროცესი იმიტომ ინება სიტყვაქვისამ განკაცებას და
ჯვარცმა, ნუ ღმერთია კაცოდა ვინ გაიკარებოდა, მაგრამ ეს ჯვარცმა და სისხლი და ყოველივე ტაჯვა წამება იმიტომ დაუშვა, რომ აქ უნდა მისი სისხლი მოხვდა, გამოხსნა და მსხვა გზა არ არსებობს შემოხვდა. და ამ სისხლმა მოხვდა ჩვენ ის ნათლისღება, რომელიც ადამიანი ამოყავს აი ამ ცოდვიდან და საუფლო გზაზე ქსვავს ადამიანს და მერე უნდა იარა. და აქაც მოხსა, მერე უდაბნოში ქრისტიანი და ვერ დავდივართ ნორმალურად, მოხსა სინანულისა და აღსარების საიდუმლოება დედა ეკლესიაში, რითაც უნდა სხონდე კაცი. ეხლა კიდევ უფრო შენ რო ადამიანები და ზოგები მავანი გამოდიხარ და ამბობთ უნდათ ახლა ამაში და გასწრება ჩემი აზრი, აი მე მინდა გამოხატო რაღაც მე ჩემებურა და როგორ ხედავ და როგორ წამიკითხავ და როგორი მიხო. თუ მშობლების გამოიჟებია შვილი ცოცხლი დედამიწაზე, უჯულოთა დედები, რომელმაც გაუცნობიერების გამო კი არ უღმთოებების გამო და ღმერთის განდგომის გამო გამოუცხადენ ღმერთს. თქვენ რა გონიათ რა ომი? ომი ასაფის არის ისო უცხო მტერი რომ შემოდის, შენ შვილ მომოვარს კლავს, ესა შენთვის ომი, თუ არა უცხო ტომელი რომ შემოდის და აი ნამსხვარი ორტერზე რაღაც მოგიტანს, ნოს დაგიფეს და შენ შვილ მომოვარ ჩაიფოთოს, ის ომი კი არა, ხეს რო დაპრობლა ჩათო თავი. მარა ის იმიტომ ომი და ცუდი იმიტომ რომ შენ შვილ მომოვარს გიკლავს. და ამაზე დიდია შემოხობო ღმერთისგან გზავნილი, რომელიც ხდი შენ მამა, რომელიც ხდი შენ დედად და განიჭებს დედობის და მამობის აი ნიჩს, სიყვარულს, რომელიც უნდა შენ აღიქვა ადამიანი, ამ დროს შენ მამა და დედა ხდები ყველელი. საწაო ბავშვო შენი შული, თუ არა არ დაემართებათ ის ვინც მოსეს არ უდგენ, აქ უკვე ქრისტეს არ უდგენ, არა მოსეს, არამედ შენ უდგები ქრისტეს ის და ხორცს, რომელიც მოვიდა და შენი გულისა და შენი შული მომლოს გულის ჯვარცმა დაითმინა. შედარება არ შეიძლება ეს მოსესთან. ვინ შეუშვებს ასეთ შვილს სამოთხეში? ხოლო ჩოუშოს მეტი მაშინ, როდესაც დედა და მამა გახდება მერე მონანული. ნუ რას უკაცავ სხვა რამე. და ის მამალი, რომელიც ცდილობენ რომ სწორედ უცხო მოწყვეტილნი მონანელები დედებს ეუბნებიან რომ შენ მაინც ხონდება შვილი, ვიდრე ბავშვი რა შუაშია, ბავშვი ჩვენ ვამართებ, ჩვენ ხალხო ვაყობს. ბავშვი ნარს ექიმები არა, რა მოხდა მერე ექიმმა გააკეთა აბორტი, შვილი წავიდა კაცი, წავიდა ცხოვრებაში. რა გამოდის ეს რა ეგარგე და რაცა თურმე აკეთოთ მაშინ აბორტები და ამდენი ბავშვები წავა სამოთხეში, ნუ რას უკაცრავთ? ეს არაკეთილისგანა. ხოლო დედა, რომელიც ჯვარცმის გამო ასე ვთქვათ თვითონ დაითმეს და თუნდაც ფერძემი როცა არ და მოკლავა ქრისტეს გულისათვის, მისი შვილი წავა სამოთხეში, იმიტომ რომ მას კი არ მოუკლია და გვირგვინოსანი წავა დედასთან ერთად. ეს სხვა ჩემო, იმიტომ რომ სისხლი გახდა მისი უკვე გამბანილი. და ასეთი მაგალითები დედამიწაზე დაც ძალიან ბევრი, გინდა დაწყებული ავაზაკი, გინდა წმინდა გიორგი ცხოვრებაში და ძალიან ბევრი ადგილებია ჩემო ხოლმე. მაგრამ ეს პაექრობები სინამდვილეში დაშობილია და გაკეთებული მავანთა იმის გამო რომ ქაოსი და არეული გონდა ჩემო, იმიტომ რომ ამ საკითხებზე ძალიან კარგი პასუხი გაცემ ჩვენმა სინოდმა, ჩვენმა პატრიარქმა რამოდენიმე წლების უკან ძალიან აი ბრძნულად მოიქცა და რამხელ არ მიგააკეთა ეს უცმინეს მე თვითონ პასუხი არ გასცა. შოსი ხედება, ხედავს ზოგიერთების უკან ვინ დგას და ვინ რატო აიძულებენ და რატო უნდათ ესრო წამოწიონ. ამიტომ გააკეთა უცმინეს ასეთები, დააგზავნა წერილები, არ კითხვა პასუხის, დააგზავნა ეს ათონის საზე, გააგზავნა წერილი იერუსალიმის საპატრიარქოში, გააგზავნა ტიუპეჩურისე და იოანე კრესტიანკინი მასოს მისი წერილის ხოთ. და ეს წერილები ყველა აქვს და ყველაზე ერთ-ერთი ძლიერი, ყველა ხო ერთმანეთს უკვე თესები იერუსალიმის საპატრიარქოს წერილი მასოს ავიკითხე, ეს მერე იქნა დაბეჭდილი ესიგენის პასუხები. მერე ისევე და იოანე კრესტიანკინი ამბობს რომ სწორედ ეს არის ამ პანტალონის სულისგან აღზრული ადამიანები, რომელიც წინასა უნდა რომ თვითონ ეს დაიწყოს რაღაცა, როდესაც უნდა მოერიდო და ეს უკვე აი ესეთ რომელიც უკვე გიდებს შენ ეკლესიაში და ჯულის კანონში გიდებს და იცი როგორ წერია, რომ ასეთი სამდოლოდ ასეთ უკვე უნდა განიკვეთოს, რომელიც მოუნათლა ჩვილზე იტყვის რომ ცხონდება. ამიტომ არის ხშირად რომ ბევრ ტელე აი მგენს
უთმობენ ეთერებს მიდიაბაშენ ოდაგითოს იმ თუ შეგეშონა სენურას უგაცავთ ეს ასე არა ეს ხოლო დაეშვება იცი რა დროს დაეშვება როდესაც საქართველოში დადგება ის ანუყარი დღეები როის ძალები რომელ დღეს მართლმადიდებლობას ხეთი ხელთათანაც ეუძვიან ღვთისმშობლის დედის მადლით გააოხსნით გონებას და როგორც სოსედ მოსეს დროს იყო ონი და აარონი ერთად იდგენ თავრობა და ხელგრაფი ეკლესია და დადგებიან ქრისტეს ან ასე აი მერე გამოაჩინენ ვინ იყო და რა იყო გზამული მათ ზოგიერთი არაკეთილისგან დედა ეკლესიაში და როგორც უნდათ ეკლესია აერია და რაღაც შემოიტანოთ ამიტომ მას უნდა მოვერიდოთ ძალიან ძნელია თუნდაც შემოხახლო გამოდის ზოგიერთები და აი სახალხო ჯერ ერთი რამე შიგა ჭუჭელი გასარეცხი ასე ვთქვათ სახში უნდა გაიროს გარეთ რომ გამოხვიდოთ და შენ რო გამოდიხარ და ზოგიერთი თუნდაც არის მეორე მხარეს და მე რომელსაც ვერ დავეთანხმები რომ გამოდიხარ და თურმე რომ არა ეს ადამიანები რამის კათოლიკობას მიიღებდით და თურმე ჩვენ აი პატრიარქმა და ჩვენმა იმან უმღერეთ ბრავალ ჟამერი სვეტი ცხოვრში პაპს გაგეცინება ჩვენ ბრავალ ჟამერი სიმღერაზე რომ იდგება გახედე ოსანა მაღალთა შინა ვიესკი არ უგალობენ ჩემო ხო მაპატიოს ახომე უფალს უგალობენ მრავალ ჟამიერი ჩვენს თუმართ მოკლობა და ჩვენ პატრიარქს უგალობენ იქანა კაცო თორა ჩვენი პატრიარქისო ეს პროცესი და ჩვენი ეკლესიის ეს პროცესი რო ყოფილიყო ლათინ მინდრეგილ მაშინ აღსავლის კარებს გააღებდნენ ერთობლივ წურა ჩაატარებდნენ კაცო ეს იყო დაგეგმილი ზოგიერთი მამათათვის რო ვიცო ჩვენ ფანატიკური პროცესებით სტუმართ მოკრობას შეჩურდა ნუ რას უკაცრავთ ქართული ადამიანი ასე არ ექცეოდა პაპის მოქცევა არ მოქცევას კი არა უბრალოდ უწმინესმა მას ელაპარაკა პირველი ენით ქართული საგალობელი კი არ მომავსა არამეული ენი დაელაპარაკა იქ და მიუთითა და აჩვენა ყველა ლათინებს რომ იმ პერიოდში იმიტომ რომ მეათე საუკუნეში არ გახსოვთ თქვენ იყო შემთხვევაში მოხალხო მაქსიმე აღსარებელის დროს გინდათ სხვა ბიზანტი არის და სურა ამაზე და წოლებრივაში იყო მისი როდესაც დაუშვათ რომის ეკლესია იყო სურგზაც და მაქსიმეს რომის პაპა დაუჭირა მხარი რომელიც მერე დააჭირა მოკვეთე და იგი იმას და სიმშილი დამოხადა სული ამ დროს ბიზანტია ებრძოდა მართლმადიდებლობას მაგრამ პაპიზმი ესა ყველა ერთ-ერთი დიდი ამ ვერესთა თავი ასე ვთქვათ მაგრამ ჩვენმა ეკლესიამ ეს როგორც გზავნილი არაკეთებს ჩვენ მაინც როგორც სტუმარი და ქრისტეს სიყვარული თავდეს აკრა აკრავაშოში ეს კაცო აბრაამი მასე არ გახსოვთ თქვენ ფარაონის კარზე მივიდა კაცო და იმხელა დიდი სტუმართ მოყრობა დაიქონა მე აბრაამს რომ ფარაონმა ადგა და იმხელა სიყვარულა ჩვენ აბრაამმა შინაგანი რომ ფეჭედი აჩუქა ასე იყო თუნდაც რომელეთი კინა ესო ცხოვრებაში იმას რა ქვია ძველაწმის ბევრი ადგილია შემოხვდა ასეთ მაგრამ ეს არის ძალიან საშიშირო ჩვენ ხშირად შემოხვდა რაცა ქეცრო ცდებოდეს რაღაც დეტალში რაღაც პროცესი იყოს ჩვენ არ უნდა გავკადნიერდეთ და უნდა გამოვიდეთ ისე რომ ეკლესიის ცენტრებად და აი ჩვენ ასე ვქო სვეტება და რაღაც მოგვაშე ჩვენი თავი იმიტომ რომ ნახავ ზუსტად წმინდა მამათა წერილებში რომ გაგიკვირდებათ იმხელა თამდაბლები იყვნენ სერაფიმ სარონმა სულიწმიდის მადლის როინო ეპისკოპოსი მოდიოდა სიხარული შეეგება იქ და სანამდე საუბარი დამთავრდა და წავიდა ეპისკოპოსი სანამდე მის თვალს თან კიდო ხედვაში იყო ეპისკოპოსი მეტანიას აკეთებდა სერაფიმ სარონი მუხლებს ზემოთ ფეხზარდა მდგარა იმხელა დიდი პატივი და დიდი ქონდა და ჩვენ დავგარგეთ ეს კაცო პატრიარქი გვიყვარს სიტყვით მაგრამ გამოხატულებას ვაკეთებთ ანტიეკლესიისას ხანდახან და გემესაც ეს ძალიან მიუღებელად რა ვიცი მიმაჩნია ეს საქმე ამიტომ არის რომ ამაზე ძალიან ბევრი რამე შეიძლება ისაუბროს მაგრამ მე ნამდვილად ავაპირებით ეს მესაუბრა მინდოდა ძალიან ათლეზებაზე მესაუბრა აი ეს ეკეთებდა ვინაიდან მაინც კითხვა იყო აი იმ კითხვის გამო ვეცადე რომ მოკლედ ამაზე რაც შევძელი შემოხარო ამაზე ჩემებური პასუხი და გამეცადე. გამეშეკითხვა ხომ არა გაქვს კიდე თქვენ ამ საკითხზე არამე.
შეკითხები გაქვს ამ შესახებ? კატეგორიული გამაზე არ შეიძლება არ ცხონდება საშე, იმიტომ რომ შენ თუ იტყვი რომ კატეგორიულად აბორტ მონაშორები არ ცხონდება იმ გაგებაში, დედა წარუკეთავ შენ სასოს. იმიტომ რომ ეს არის ასეთი რამე, თუ დედა შენ მედამეხმარეო ბევრი მასშია და მე შენ დაგეხმარები. დედა რომელიც მე შეინანებს, ეს ღვთის კაცს მოყარეობა. მონანო თუ დედის და სოფლის გამო დაისაჯა შვილი, დედის ეკლესიურობა გამოიხსნის მას. ღმერთს მიეცემა ძალა. ამიტომ ეს სულ სხვა რაღაცა. პირიქით, შენ სასო არ უნდა წარუკეთო დედას. მაგრამ არ უნდა გაამართლო ასეთი დედა. უნდა უთხრა რეალობა რა არის, რომ ადამიანი, რომელიც აბორტს გაიკეთებს, მიშურს საგზურს უდებს ვიტამინ ხელში ჯოჯოხეთში. მაგრამ ის ბავშვი ჯოჯოხეთში რო ჩადის, როგორც იყვნენ ძველი ახლის მამები და იყვნენ ბნელეთში, ტანჯოს არ განიცდიდნენ, მაგრამ არ იყო მათთვის ნეტარება, აი ეს პროცესი. გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს შემოწმებით. საყოველთაო. ეს არის დღევანდელი დღე. წარმოვიდგინეთ აი ესეთი რამე, რომ ქრისტე ამბობს, მე ვარ გზა და მე ვარ ჭეშმარიტება. მამასთან ვერავინ მომობა, თუ არა ჩემს მიერ. ესე იგი, სწორედ დღევანდელი დღე, აი ნათლისღება, ეს არის საწყისი. იმ გზისა, რომელსაც ზეცამდე უნდა აღმოყვანოს მამასთან. ეს არის ის დიდება, რომელსაც ადამიანი ძეობაში და შვილობაში უნდა მიიღოს. ეს არის ეს აი სიდიადე, რომელსაც მთელი ძველი ახლის მამები ეწოდებოდნენ ამას. იმიტომ რომ ადამიანთან აი მის აი დაცემა იმ ყველა დიდი დარტყმა მოგვაყენა ჩვენ ადამიანებს, რომ ვერც ერთი ადამიანი, დიდი თუ პატარა, ვერც ერთი ვერ მიდიოდა მეთან. ამიტომ ადამიანი თვლებოდა სულის არამქონედ. ამიტომ წერია, რომ ჯერ არ იყო აი სული, რამე თუ იესო არ განდიდებულა. ახერ ამ ყველა დიდი არის. ესე იგი, ქრისტეს განდიდება ეს პატარა რამე არ არის შემოხარ. რომ მოხდა ქრისტეს განდიდება, რომელმაც ანუ ღმერთი, რომელიც განკაცდა, მოვიდა აი ამ ქვეყნაზე. აი მან მოხდა ჩვენ უკვე ის შესაძლებლობა, რომ ის შესაძლებლობა, რომ უკვე ცხონების ზაზე დამდგარიყო ადამიანი. აი ესე დიდი მამები, როგორც ხო თვითონ ადამი ჩემოყვა, ხედავ, ადამა შესოდა და რამხელა რაღაცა დღეს ხო ჩვენ ქაშინ არსება არ გვაქვს ოდმამდის ადამიანებს, რომ ერთი შეცოდების გამო აფელექსურია მიიღო და აიქიდან მოყოლებული აი დიდი მამები ჩემოყვა, ნოეც, აბრაამი, მოსე, ყველა დიდი გარდა ილიასა და ენოქისა, დავით მეფესთან უნდა გინდათო, ყველა ჩავიდა ბნელ. თვით იოანე ნათლისმცემელი. წარმოიდგინე, იოანე ნათლისმცემელი, როგორც იყო აქ წინამორბედი, ასე იყო უფლის. აი ჯოჯოხეთში ხო წერია, რომ ჩავიდა უფალზე, ჩავიდა და უქადაგა საპროგელში მყოფთ. ვინც მიიღო, მიიღო და აღმოიყვანა, ვინც არა და დაისაჯა. ანუ უფლის წინამორბედი იყო იქაც. და არა მარტო იოანე, არამედ ნახე, ერთი იოანესი დიდი სახარებაში წერი ასეც ამე, რომ დედის მუცლად და ნაშობთა შორის იოანესი დიდი არ დაბადებულა. აქ უკვე ჩვილის განიხილება და ყველაფერი განიხილება სული თამაში. და იოანიც კი თუ არა ქრისტე, იმიტომ რომ ვერც ხონდა შემოხვა. ამიტომ ქრისტე არის საწყისი და სასრული. ჟულიო მოგეცათო მოსეს მიერ. მადლი და ჭეშმარიტება ქრისტეს იესოს მიერ. იოანეს სახარებაში. აი მე-17 პირველს მე-17 შეყიდა ეს სიტყვით. და ეხლა ავიღო ჩვენ ასეთი რამე შემოხვო. უშუალო თუნდაც ისევ მე მინდა ეს პატარა თემა არ არის. იმიტომ რომ რომელიც ითქვა და მაინც რეფორმატორ სულს არ უნდა რომ ეს უკვე რაღაცნაირად ხელახალი რაღაც უნდათ ახალი სიახლები და იმიტომ რომ თქმულია კაცო კანონში გვიდია, რომ ნათლისღება ყველა ადამიანი, რომელიც უბრალოდ უნდა მოევლინება ამ ქვეყნას, პატარა ჩვილს და ჩაისუნთქავს, ხო? ნათლისღება ეს არის ის იდეა,
რომელიც თვითონ აი მე წამოყიღებული მაქვს მართლმადიდებელი ეკლესიის კატეხიზმო ძველი და აი ამ კატეხიზმოშიც ვეცები რომ წავიკითხოთ ამას მაგრამ სანამდე ამას წავიკითხავთ აი უბრალოდ რამე არის აი მინდა რომ აი დაგისვა თქვენს ასეთ რამე რომ აი მაგათად ჩვენ ვიცით რომ შესაძაც მოგვები მოდიოდნენ თაყვანისცემად ხო და მეფემ გაიგო რომ აი დედამიწაზე მეფე უნდა შობილიყო მაგრამ ეს სფერი რომელმაც არაკანონური გზით მიიღო მეფობა ადგა და გამოიკითხა ჯულის ოძღურებს შეეკითხა რომ სანმა დაბადებულო მე მარკინგეს არენდო და რო უთხრა მეფემს ურიასთანს და ამოგებს უთხრა რომ შესაძლოა თაყვანსებსო ჩემთანა ჩემოედო მეც მინდა თაყვანისიო და ნახე როგორცა მე თაყვანი რო როდესაც უკვე მოგები აღარ გამოჩნდა ორ წლამდე ბავშვები 14000 ბავშვი მოაკუდინა და ქრისტემდე იცი საწავიდა ეს ბავშვები ვერცეთ 64 შვერშებიდან ყველა ჩავიდა ბნელიც ესე იგი ეს რამხელა დიდია ჩემო ხო რო 14000 ბავშვი იოანე ნათლისმცემელი ადამიდან იოანემდე ვერცეთ ვერ მიდიოდა სამოთხეში თვით შვილებიც კი ხოლო დიდმა შაბათმა ანუ ქრისტეს ჩასვლამ ქრისტეს განდიდებამ ქრისტეს ჯვარცმა სისხლმა გამოისხიდა მთელი ძველი ართმისალე იმიტომ რომ შაბათი დღე იყო საუფლო და შაბათი დღე უფალმა სწორედ ამიტომ დაითმინა ჯვარცმა წინა დღეს იმიტომ ღმერთმა ინება და არა იმგენმა ინება ღმერთმა ინება მე ამიტომ ვარ მოვლინებული ხო გასოს პეტრეონი და უფალო რომ უფალი ამბობს რომ მე უნდა შევიდო და შემიპრონო პეტრეო ჯვარზე უნდა გამაგრანო და მესამესა დღეს აღდგებიო და პეტრე ეუბნება არა ვარ შეხვიდო ხო განვერ ჩემგან სატანო შენ ვითარცა კაცი სიმჯელო ხო ჩემი მისია ეს არის ამიტომ მოვლინილი ვარო მეო ამიტომ მოვიდა мама მერმისამის საუკუნესასა რათა შვილები ჩვენ დავეხსნათ რომელიც შულების ღირსებაშიდაც ვერ შევდიოდით და მისი ნათლისღებით მოქვს ეს იდეა რომელსაც შვილ ღვთისა წოდება მოგვენიჭა ჩვენ თუ არა ბეჭედი სულიწმინისა და გამბანა წილთა და ბეჭედი სულიწმინისა ისე ადამიანი ნურას უკაცრავად ვერ ცხონდება შემოხავ ვინც არ უნდა იყოს დიდი თუ პატარა და ეს 14000 შვილის წმინდანად შეირეცხა სწორედ ქრისტეს მეშვეობით შემდეგ ამიტომ ცხონებულ ცხონდა რატომ იყო რომ ძველი ართმის ეკლესია როდესაც უნდა ხატებზე საუბარი მიდის და უჭობა რატომ იყო ჩემო ხალხო რომ მარტო ქერუბინთა გამოსახულება იყო იცი ძველი ართმაში ხატისა და არა წმინდანებისა იმიტომ რომ თვითონ ვერცეთი წმინდანი დახსნილი ვერ იყო იმ კლანჭებიდან რასაც ქვია ამასოფლის მთავარი ეშმაკი ამიტომ მან იმძლავრა მასე ანუ ჩვენზე იმძლავრა და ამიტომ მოვიდა ღმერთი რომელიც კოლასელთა ეპისტოლეში და სხვადასხვა გვეუბნება რომ ჩავიდა განაიარაღა მართლობანი და ხელისუფალნი ესე იგი ხელისუფალნი და სააშკაროზ ესე თვითონ გააკრა ჯვარზეო და სააშკაროზ გამოჩე თვითონ იზეიმ მასე და მოხსა ჩვენ სწორედ ქრისტემ ამ პროცესით ძლევა და ნიჭები მოხსა ჩვენ სულიწმინდის მადლი ოიფინ სწორედ ქრისტია საწყისი ქრისტია ყველაფერი თავის და ბოლოს რომ არა ხა მეთი ღვთისმშობელი დედაც ვერ წავიდა ცხონებაში ამიტომ ყველაფრის თავი არის სწორედ მაცხოვარი და თუნდაც დღევანდელი დღე არის რომელიც ტაბოს ადებს ყველა უღთოებას აი ესეთ იდრეკილება ზოგიერთი ადამიანებისა რამე თუ თვითონ ნათელი იყო უფალმა მიუშვა იოანე წერია რამე თუ აღასრულა ასე შული და ეს იმას მიგვიჩნდება თუ კი უფალმა რომელსაც არის საჭიროება მამები ამბობენ გასმინდა და პირიქით თვითონ იკუთა იოანე ნათლისმცემელი თავზე ხელი შეხებითო პიტერ წერია იოანე უფრო კიდე ყველა მამასი განმარტავს რომ ვინაიდან ღვთიურ მადლმოსილებას შეეხო იოანე ნათლისმცემელი თვითონ იოანე იკუთა და სრულყოფილი ნათლისღება თვითონ ნახე 60 კულოში სხვადასხვა ადგილებში ეპისტოლეებში მხოლოდ ქრისტეშია და არც თუნდაც იოანეს ნათლისმცემელს იმიტომ რომ ეს ხო მომზადების გზა ამიტომ ქრისტეს ნათლისღება წაიგითხეთ თქვენ ჩემო ხალხო ეს არის იმხელა დიდი რომ
ესე იგი შეფუცებით ხდება და წყლის დაბყურებით და მიროცხებით ეშმაკის მოშორება ადამიანის უკვე ქრისტეს გზაზე დადგმა და არავითარი უფლება აღარ აქვს ეშმაკს მასე უნდა უნდა გამრავლო გზა და მე იმხელა დიდება შეიძლება მიიპოვოს ადამიანმა რომ ასეთი ძველათმოში არსად არ წერია რომ ვიხილეოციდან გადმოვარდნილი ეშმაკიო რომელი დაეთ ქვეს წინაშე უძლურ ვიხილავ ნახე ამას სოფლის თავარი განდევნილი იქნა ამას სოფლის წილი სრეული იქნა საიდან შემოხვ თუ არა ქრისტეს მეშვეობით იმიტომ თუ კი ქრისტემდე ვერ ცეთი თვით ჩვილებიც მაგალითი გარ 14000 ბავშვი საგერ იმიტომ რომ 14000 ბავშვი არ ქონდა პიროვნული იყვის კაცი არა ნუ რას უკაცრავთ აი ნახე კატეხიზმში რა გვიწერია ჩვენ ესა მართლ კატეხიზმო და სადაც მართლმადიდებლის შესახებ ита серия ситуацийт а эсэти раме натлизгеба эса 56-57 гверзе натлизгеба бафта асет патара сатаурта натлизгеба сачиро ყოველთვის როგორც ბრძანებს მაცხოვარი უკვე თუ ვინმე არა იშვას წყლისაგან და სულისა ვერ ხელმწიფე შესვლა სასუფეველსა ღვთისა იმიტომ რომ ამები სხვა ადგილას ამბობენ რომ წადი და მოიმუშაკენით და ნათესებს სახელთან მამისა და ძის დასულისაც მისა და რომელმაც მიიღონ ხონდეს რომელიც დაისაჯოს აქ არწერია ან დიდი ან პატარა ესე იგი საყოველთაო ეს დიდი იქნება თუ პატარა და ნახე რა სამოს მერე ეკლესია გვასწავლის რომ ნათესება საჭიროა ბავშვებისათვისაც რადგანაც ისინი ექვემდებარებიან პირველი ქმნილი ცოდვას და ნათესებულად ვერ მიიღებენ ამა ცოდვის შენდობას უფალმა ააგვისნა ესე როცა ბრძანა პირდაპირ უკვე თუ ვინმე არ იშვას ესე იგი ქრისტე მაცხოვრის მოსვლის შემდეგ ყველანი ვისაც უნდა შესვლა ზერცათა სასუფეველში უნდა მეორედ იშვნენ არა ნებითა კაცთა არამედ ნებითა ღვთისათა ხო გასულს ივანეს მაშტერი ესეც ხოლო თუ ბავშვებს ესაჭიროებათ ცხონება მაშას ადამე ნათლისღება ესაჭიროებათ ისინი კი ვინც მეორად არ შობილა და არ მიუღიათ შენდობა პირველი ქმნილი ცოდვისათვის თანამდება არიან საუკუნო საჯელისათვის სიტყვას იყოთ გეუბნება და ცოდვისათვის და არცა ცხონება არ ცხონდებიან მაშას ადამე ბავშვებისაც საჭიროა ნათლისღება ეპისტოლე აღმოსავლეთ პატრიარქთან ბავშთა ნათლისღება საბუთი ისიც არის რომ ძველი ართმის ართმაში ღმერთმა უბრძანა მოსეს ბავშვების წინა დაცვეთა ეგითხები რატო მოხდა ეს აბრაამი 4 წლის იყო ხო და აკიდო ბავშვებსაც ნადა თუ კიო ახალი ართმაში წინა დაცვეთა შეეცვლა ნათლისღებით ესე იგი იქ უკვე ძველი ართმა ახალი ნათლისღები მასაშას ადამე თუ ბავშვები წინა დაიცვეთნენ უნდა მოვინათონ კიდევაც ბავშვების ნათლისღება ეკლესიაში შემოღებულია მოციქულთა დროიდან მოციქულმა მონათლეს მთელი ოჯახი კორნელიუსისა ლიდიისა სტეფანაისა უეჭველი ამ ოჯახებში ბავშვებიც იქნებოდნენ ახერ ამხელა დიდია შემოხ მე მახსოვს ერთხელ ეს პროტესტანტული სული სწორედ და პროტესტანტებს აქ ესე იგი რომ ბავშვებს რა თუნდა იმდენ მას არ შეუძლია გააშინაარსოს მე მახსოვს და ზუსტად ერთხელ მე და мама პეტრე ვიყავდა ესეუნება კი მაგრამ დაუშვა თუ ბავშვი გახტავათ ხო მიიყვანეთ ექიმთან ექიმმა დაუნიშნა წამალი ბავშვმა არ იცის ამის მნიშვნელობა რა ვქნათ არ მივცეთ წამალი არ მიცე მოკლება რამდენი გინდა ჩვენ მაგალითად წამის მნიშვნელობა თუნდაც არა ბავშვმა ჩვენც არ გვაგაშინაარსებული იმიტომ ეს მარტო ექიმს ესმის მისთვისა გარშენ იმიტომ მას შეძლო ეს რა ვქნათ არ მივიღო წამალი არ მიიღებ მომდები და თუ კი ხორციელ ექიმებზე საუბარია მით უმეტეს სულიერი ამხელა დიდია ჩემო ხალხო საიკო იყო ასეთი სალოსი აი კომმანდო ამ არეულობის და ომის დრო როცა იყო მეორე მსოფლიო ომი და იმის ხორებაში არის ასეთ რამე რომ უცბად ეს სალოსი წამოდგება გაიქცევა და მონაზრებს ეუბნება მომზდევდით და გაიგებენ ეს მონაზრე მირბიან და უცბად რომ მიულიან ერთად სახს გააღებს
და შევა თორა ხედავს რომ ქალი არის მშობიარი. აჰა. ამ დროს უკვე ეს დაუძახებს. აბა წალი, აბა ეს ყველაფერი და ბავშვი რაღაც ეს დედები დაეხმარები ხას იმშობიარი, მოწმინე ოჯახი იყო. და იმშობიარებს თუ არა იმ წუთში მონათლავს, მონათლავს და გარდაიცვლება ბავშვი და გახარებული დადგება და იტყვის გაფრინდა ზეცაშიო. ესე იგი გეკითხები, თუ კი საჭირო არ იყო სულიწმინდა განუცხადებდა მას? ამიტომ არა, რომ ამ გადაარჩინე ეს ადამიანი, ამიტომ გიწერია შენ ნათლისღების პროცესშიდაც. ერის ადამიანსაც უფლება მონათოს პატარა ბავშვი თუ კი მომაკვდავია და ასე უწერიეთ განმარტებაში, თუ კი არ არის ოძღვარი და ვინმე ერის ადამიანს კაცი იქნება თუ ქალი. ამიტომ იწოდნენ ფორმულა. ო სახელთა ინათლება მონა ან ხევალი ფისა. ვინც იქნება პატარა ბავშვი, ეს უნდა თქალგევი მიმოთ. ო აიღებს წყალს, დამბობს სახელთა მამისათა დააბკურებს. თავზე ამინ. ვერ აიღებს ისევე დაძისათა ამინ და მესამეთ აიღებს დააბკურებს და დასულსა წმინსათა ამინ. აც და მარაზა უკუთგუნე ბავშვი რომ გარდაიცვალოს. ჩაითვა. უბრალოდ წესი. არა ფუშული წყალს. ეს კი არა, თუ კი წყალიც არ მოიპოვებაო, ამას უწერია. და უცბად ადამიანი კუდება ომის დროს. და მოუნათლავია და ვინმე მომართხოვს გეხვეწები, მოუნათლავია. და მინდა მოვინათლო. ქვიშა აიღეთო და ეს ფორმულა შეასრულეთო. ისე დააგლე და თუ კი ბავშვი გადარჩებაო და უდელი მოუსრებსო. მერე წერია, ამ უკვე წყლის დაპყრობას უდელი აღარ წაიკითხავს, დანარჩენ ლოცვა წაიკითხა მირონ სხებს და დაასრულებს ნათლისღებას. მერე ნახოთ რა ეს ბავშვი, ეს ბავშვი კარი ღია სასופეულში. ეს პატარა კი ამიტომ ეს ქრისტეს გზაზე დადგა, ის შეუდგა მას. ა? უნახოთ ეს უკვე სააჯელია მის ოჯახსა და იმაზე. თქვენ რა გონია ჩემო ხალხო, თუ ადამიანის სოდვა გადმოვიდა თაილი გენეტიკური ფონდი დაგვერგვა ჩვენ. ეს პატარა იმიტომ არის რომ ღერითმა არ გათეთრდება და არ გაშავდება ფთვის ნების გარეშე. ეს უკვე თვითონ თავის თავში უნდა ჩახედო. ა რატომ დაეშვა ეს? რატომ იზეიმა იმ მომენტ შეშმაკმა? ეს რაღაც ჩვენი სოდების ბრალი არის. რატომ მოხდა რომ აი ამ ხელაზე და ჩავგეკეთა ჩვენ კარი? რატომ მოხდა რომ ადამი გამოძევდა 60-დან? ჩემო სოდების გამოხდება ეს? ერე წაიგითხე ხამალაშვილო, მე წავიკითხოთ. ახლობლებს მოიშალა ნაყოფი, რომელიც იყო 4 თვის ეკლესიის სწავლებით ის უკვე სულია, რომელიც რა თქმა უნდა ვერ მოინათლებოდა. ესე იგი ჯოჯოხეთში მოხდება? აი ნახეთ, ხო აინტერესებს ეს? მოხდება თუ არ მოხდება? მე ამაზე წინამძღოლზე ვისაუბრე, მაგრამ რატომაც ალბათ იქ ხადაგებაში კარგად ვერ იმასხე. ყველა ადამიანი, რომელიც ნათლღებული არ არის, თუნდაც მუცელში მოწყდეს. გარდა ერთი რამისა, თუ კი დედა ქრისტიანია და ქრისტიანები, აი ქრისტიანები მოხდა რომ დევნა იყო და ფეხზიმია დედაკაც, ხო? და მოკლენ დედას და თავიდან ნაყოფი კუდება. ამ დროს ეს იგი აწავა დედის და მისი აი მადლით მიდის პიტარის სამოთხეში. მაგრამ როცა დედა დაუშობს შეგნები და мама დაუშობს, რომ აბორტი გაიკეთოს, მათი საჟველის გამო ბავშვი მიდის ჯოჯოხეთში. როგორც ნახერხ ხდება ქრისტემდე დიდ შაბათამდე, თუნდაც 14000 ბავშვი, იმიტომ რომ 14000 ბავშვი ბოდის მოკდა, როცა ქრისტე იყო როდის? ჩვილი. და ამიტომ დიდ შაბათი როდის მოხდა? 33 წლის შემდეგ, ხო? და მანამდე ეს ყველა 14000 ბავშვი იყო ბნელიც. ესე იგი ჩვენ ერთი დამია, ჩვენ კაც მოყარებობს ფისას ვერ იმას, იმიტომ რომ ჩვენ ერთი რამე ოცერიაც გადითო აი ქორწილი დიდარს იგავი რომა და ბევრი იყო წოვნა არ მოვიდნენ და მაშინ ეულება მის ანგელოზებს მსახურებს სტადიო და მოხმეთო საჯვარე დინზე და იმგი ყოფი ადამი, იმიტომ ეს ფის კაც მოყარებობა ღმერთი მერე ვიშეიყვანს. ეს უკვე მისი კაც მოყარე ჩვენი ეს ჩვენთვის გამოდა და ეგე ჩვენ უნდა დავდუნდეთ აქ თავის და თავად. მაგრამ მანამდე რომელი დედებმა მოიშორენ ნაყოფი და არ შეინანენ დედებმა და მამებმა და არ მივიდნენ აი მე მაქვს სპეციალურად ხელში ლოცვა სად არის ის ლოცვა და თუ კურთხევანი მოწყვეტ მუცელ მოწყვეტილთათვის აი როდესაც დედაგას ეს ხომ მოგიტანიათ იგი კონდაქტი მომიტანეთ ერთი წავიკითხოთ იმაში კონდაქშია რომ კონდაქში როდესაც დედაგას მუცელი მოწყდება მას ნახე რა სიტყვები წერია რომ ტაძარში შესვლის უფლება არ აქვს დედაგას ნახე შესვლის უფლება არ აქვს და უდელი უკითხავს მას და ნახე რა რა სიტყვები წერია იქ
გამიგე ამიტომ არ შეიძლება ოდესაც თვითონ მუცელიც რო წდება ადამიანს ღერით მარგაშავდება გათეთრდება ეს ჩვენი შინაგანია ჩემო ხო ეს რაღაც სხვის გამო ეშვება თქვენ არიფიქრეთ ეს უბრალოდ რაღაცა ჩვენ ვერ გამოვიკითხეთ ჩვენი თავი თქვა რომ კაცი რო გამოიკითხავდეს და კაცი რო იყოს აბსერმაზე ეს არ დაეშვება რაღაც უშობის გამო ხდება აი ეს პროცესი რო ეშვება იქ ამიტომ დედა мама უნდა შეინო ეს უბრალოდ ამე როგორ გონიათ იცი როგორ კასაპირო მივადა რაღაც ხროცის ნაჭის მოჭვის და გადააგდებს ან გააყიდის გამოყიდებს ასე დღეს ადამიანს გონებაში ფსიქიკაში აკუნი ეს ანუ ჩვენ პატარა დეტალსაც არ გულუსმო ჩვენ აი თუ რა პროცესია მე ერთხელ გასო თქვენ ახსენებას რა გითხარდა სინანულზე ერთხელ უკონდა საუბარი მე მახსოვს რომ ერთხელ პატარა ცოდვა აი პატარა ცოდვა ჩავიდინე რაღაცა და საერთოდ არც მიღია და ზედაპირულა ზერელა თუ თხარ შემოწვარს აი რას ნიშნავს სულიც მის მად როგორ ჭურეთ ყოვილივეს ამიტომ მოძღვართან კი არა მე თამიდი ხარ შენ იმდროს და მეუბნე მითხრა ჯვარს აქვს ნიშნული მე ვთარ გამედო მაგიო და იმაზე ბევრი დიდი ცოდვა რომელიც ელიღამე ვიტირე შევინანე გულით ჩამეწვა ჩამეხრუკა და რომ მივედი მოძღვართან თავის აწევლა და თავსაც ვერწევდი ზემოთ და მართლა ვტიროდი და მეუბნებოდი მაპატია მე უფრო მაპატია ჩემი უღირსობა მოვიდა ჩამეხო და ნუ გეშინია ყველა ადამიანები მეთმა შეგინდო შვილო ჩამე ესე რა ხდება ჩემო ხო ყველაფერს სული წვიდა ჭრეც და ყოველი სული წმის მერა ამდე როცა მშობელი ვერ აღიქმავს ვერც აი ამ პროცესს და რამის და უდარდელად არის ეს მოდის ოჯახზე საჯელა ჩემო ხო ეს უნდა გავაშინაარსოთ ამას რო კაც დაუმალო ეს უფრო მეტი საშიში და ცუდა არის გამიგე თორე აგერ ნახე წერია ლოცვა დედაკაცსა ზედა რაჟავს მუცელი წაუხდეს ნახე ანუ მოდის ზედაკაცი და მოძღარი აი იწებს და ასეთ ამას ეუნება მოდის აი ოქრის დედაკაცი თავს და მოძღარი იწებს წაკითხავს და ევედრება მხევლის ამისათვისა ვინც არის ახლეს იწებს დღესაც ცოდვის ამერს სიკუდილის თაშ თავდომილი ნებსი და გინა უნებლიეთ შობილის ამისათანა რომელი უჟამოდ იშვა შეიწალე დედითა შენითა წალობითა და შეუნდეთ სოდვანი ამისი ნებსი და უნებლიეთ დაიცევ ესენი ყოვლისაგან ეშმაკთა სიბილწისაგან და სასურისაგან ციკლოვანისაგან გასასელისა და ტკივილის ამისა გააკუნე და წყლებისა და სნეულებას ხორცას ამასა სულისა თანა ხინება იმოანიჭე კაც მოყარეო ღმერთო და ანგელოზი ნათლისა მცველა და ამისა მიავლინე ყოვლისა ხილულისა და უხილავისა ეშმაკთა საფრთხისაგან განათავისუფლე ჰე უფალო ესე გეკითხები რას ეუბნები ჩვენ რომ შობელი მოდის მონანული და მოდის იმიტომ ნათლისღება თუნდაც აიღე ნათლისღებას იცი რა წერია ნათლისღება იმ ხელა სიდიადია წმენს ყურნავს ადამიანს და ქრისტიანზე აგენებს მაგრამ თუკი ადამიანი პირადული იმიტომ ხდებოდა აღსარების თქმა და მომზადებული კათაკმეულთა ინსტიტუტი იცი რა ხელა იყო პირველი ორი წელიწადი კათაკმეულას პირველ მეორე მსოფლიო კრებებზე მიგეს განხელული იყო გასაკუთრებით მეორეზე ხო და კათაკმეულ და ის კაც კი არ უშობდა ნათლისღებას ამზადებდა იმ ხელა დიდი სიწმინდეა ეს და მომზადებული ადამიანს მე ხელახ აი ქრისეს ამ დიდ ძაღლი თავის ნაცვლად მიუბრუნდა ვის რო არ დაუმართოდა ამიტომ აი ნათლისღების დროს უკვე მისული ადამიანები თოინათლებოდნენ მომზადებული კატეხიზაცია იყო სპეციალურ გაადიოდნენ ადამიანი მოკლე გაშინაარსებულად ხდებოდა და ვეღარ ეორეოდა მას უკვე ადამიანი და იმ ცოდვაში უკვე უკვე ქრისე შადენ უცოდა უფრო დიდი არის და ეკითხები თუ კი აი ეს პროცესი მოწყვეტილი ნაკოფი მიდის სამოთხეში და რაღა მაშინ რაღაც მიტევებას ვივედრები ჩვენ ან რაზია საუბარი აი ბოლოში და წერია აქეთ მერე და ცოდვა მის მიერ სიკვდილის შევდომილი ნებსი და უნებლიე ცოდვანი რომელი იშვა ამისაგან უჟამოდ მდარი და ყოველი აქამ ყოფნიდან რომელი მსახურებენ ხელთა მათათა დიდა შენითა წყალობითა ვითარცა სახიან და კაც მოყარე ღმერთი შეიწალე და შეუნდე რამე თუ შენ ხოლო გავს მიტევება ცოდვათა და უშულებათა მეუხებითა ესე ვევედები თვითშობილი და ყოველთა წმინდა რო ღმერთს ვევედები შენ გავს ეს და გთხოვ ამიტომ არ შო როცა დედა მონანულია როცა დედა და უკვე მიხვდება გააშინაარსებს ჩემო ხალხო თუ რა მოხდა თუნდაც მუცელი რომ მოწყდა თავის ოდებს უნდა ჩაღმავდეს უნდა მე ეს უბრალოდ ამ კიდოგონ ეს არაფერი არ ხდება ესე მე მინახავს მაგალითად როდესაც აი აჰა ყოფილა გული უნდა შეგემკუშოს აი გეთკინოს და როცა გეთკინება და იგი უკვე უფალი ამის გამო მოაშორებს და როგორ გეკადრება ყდარი გაუცოცხლებია ღმერთს მინდანების ლოცვა და მშობლების ვედრებით იოანე კონსტანტინის ხორება წაიკითხე
ივანე კონსტანტინიდან მიიყვანენ ერთ-ერთი დედაკაცი, რომელიც ნაყოფი უკვე მკვდარი იყო. და მთელი მშობელი მივიდა, მამა, დედა, მთელი ხალხი მივიდა, დაუჩუქა წმინდანსა, მე ვეხება რთო ვარ ღვთისწინაშე. და უთხრა გეხვეწები უფარს, თხოვეო, პაპატიო, ჩვენი ძოდებიო. და ივანე ოქროპირმა, იმან კონსტანტინმა, მთელი ცრემლებით, ევედრა, ღმერთა, იცი რა მოხდა ჩემო ხალხო? ნაყოფი გააცოცხლდა და ყრმა დაიბადა. ჯამთელად. ეს არის რომ დედამ და მამამ რო ჩაუღმავდა თავის შეცოდებას, აი იმიტომ მოხდა მე რომ განიკურნა იქ. დედის სიახში. ხოდა ეს არის რომ ჩვენ როდესაც ამას უდარდელად ვართ, როდესაც ჩვენ ამას არ ვეცევით, ამიტომ ეს ყველაფერი მოდი ჩვენი სააჯელად შემოხვდეთ. ჩვენი ცოდვები აქ მეტი რა შუაშია, ჩვენ ვართ ამნაშავები. გინდა მუცელ მოწყვეტილი, გინდა მოუნათლავი შვილები, გინდა ყველა, იმიტომ რომ შვილი პიტაბი გიწე თუკი შეხედა რომ ის უკვე აჰა ბავშვი არ აქვს აუს რამდენი გინდა მე მინახავს პირადად სხვისგანაც მომისმენია აი მაგალითად ერთხელ იყო რომ ერთ-ერთი ზუსტად უდელი ეს იზახა უდელი იყო მამა ბესარიონ წაიყვანა მამა მოსემ და ბავშვი რო უკვდებოდა სამავტობოში მიიყვანა და სხვა ერთი კიდე ჯამთელი ამისი მომაკვდავი იყო და მეორე კარგად იყო და ამ мама მოსე ბავშვი ერთ კაცი იყო კაცო და უთხრა იმან ორსე მოდი შენც მონათლებ ბავშვიო არო ჩვენო წესი და ჩვეულებო ასეთიო სუფრა უნდა გავშალოთ ასე უბრალოდ თუ როგორ მომნათლავ და ამისი ყველაზე ცუდად რო იყო როგორ აჰა ექიმო უთხრა ეს მოგდება ამას სასალამათი ბავშვი იყო ეს გარდა ეს ბავშვი გარდაიცვალა მომნათლავ რისი მრალია ჩემო ხალხო ეს აქ რა შუაშია ღმერთი მეთმა უთხრა ამ კაცის პირით მაგრამ არ მიიღო აი ეს აპარტავნობა, ეს არის უცოდინარობა. და უცოდინარობას გიწერიათ, რომ დაიჟება, ვინც არის და უფრო მე ამცოდნეო, უფრო მარა დაიჟება. ეს კი არ წერ არ დაიჟება. ჩვენი ბრალია, რატომ არ გინდა? შენ თუ დღეს ეგ რა ხდება, სადმე რამეს რო გაიგებ და იქ აიცევდი, თუ გამოიკვლევ და ჭიპს მოიწყოთ და ადამიანი, თუ რატო არ გაინტერესებს სული ცხონებაზე როცა მიდგება ადამიანი? თუ აქ მიყვიდო, რატომ არის? აი მე ერთხელ გითხარი თქვენ რომ მადამაძე ზობის პერიოდში და ნათლისღების დროს მოდის ამდენი ხალხი და სხვა დღეს არ მოვა კაცო. რა სხვა დროს მეტი არ არის? არა. ეს ჩვენი ედგარად კი კარგია რომ მოდიხარ მადობა ღმერთს, მაგრამ აქედან მაშინ მიგვაქ რაღაცა. ამიტომ მოდია. იმ დროს ხალი მე აქვს, ახლა დღეს ხალი მე აქვს, აგურთხი, ამიტომ მოდია რომ ეს ხალი უნდათ. კარგი ესეც რომ მაგრამ უმჯობესი ის არის უნდა იყოს ყოველ მსახურებაზე ღვთის მადე სულიწმინდა ის ხალი მიგავთ რომელიც სამარიტელ დედაკაც ეუნება უფალი რას ეუნება ხოგასოს წყალი ცხოველი ცხოველს ყოფილი წყალი სულიწმინდის მადლი რომელიც ერთხელ და სამუდამოდ რო გადმოედინება კაცში ის დაგაწურებს და სამუდამო სასუფეველის კაცს გააგიჟებს ადამიანს აი მე წავიკითხავ ახლა რამოდენმე კიდო კანონებს ჩვენ იქ დავდივით მაგრამ მოდი აი მას მაინც აგიკითხავთ სონარასა და ბასანომის აი გენია წერილები ზოგიერთი ამბობს რომ ახალშობილი ჩვილები ცოდვათა მიტევების გამო არ უნდა მოინათლონ ვინადან მათ ცოდვა არ გააჩნიათ ახერა ახლა დიდია უფალს ცოდვა გააჩნდა უფალმა ხო აი ესეთ დაუშვათ მოლაპარაკ რომელსაც ამას ტაბო დაუდო აი იმიტომ რომ უფალი მივიდა და მიუშვა იოანე ასევე არ გააჩნიათ სიკეთისა და ბოროტების გარჩევის უნარი. ცოდვის ჩადენაც არ შეუძლია. კრება მოარყო ამ შეხედულებას, კრება უარყოფს ამ შეხედულებას. ასევე მათ, რომლებიც ამგვარად აზროვნებენ და ამბობენ თითქოს ადამიანის მემკვიდრობითი ცოდვისაგან არაფერი იანდერძათ. შეკითხვა: რატომ უნდა საჭიროებს შვილები ღვთაებრივი ნათლისღების განწმენდეს? კაცმენდას ასეთებს ანათემა ექვემდებარება. აი რა სამოს. ის ვინც ახლა არის ტინი. ის ვინც ამბობს რომ ახალშობილი და ნათელ გამზადებული მემკვიდრობითი არ ექვემდებარებენ ადამიანს ცოდვას, არ საჭიროებენ ნათლისღების განწმენდას წევას ექვემდებარება. ვინაიდან ერთის გამო სიკვდილისა და ცოდვაც საყოველთაო გახდა. და რა ვთქვია? თუ ერთისგან შემოვიდა სიკვდილი ადამიანისგან, პირველი ადამიანისგან, მეორესგან
შემოვიდა სიცოცხლე. ეს ახთის სიმართლე, კანონზომიერება და ეს არის ის შემოხალხო, რომ ღმერთმა მიუხედავად იმისა, რომ ეშმაკმა აი თავისკურით ეგონა, რომ აი მიაღწია საწადელს ადამიანს ყარების სამოთხისა ჩაუშვა, დაუშვა, იმიტომ რომ ადამიან თვითონ ახეთ შემოხალხო, ადამიან ღმერთმა შექმნა იმ დროს, როდესაც უკვე ანგელოზ დაცემული იყო. და ის ჰარმონია, რომელიც იყო დარღვეული, მის სანაცვლოდ უნდა შევიდეს ადამიანი და ამიტომ ამით აღიზარდა, აღისრა მასნა შურით ეშმაკი. აი როგორც ნათლისღება ნახე რა მოხდა, რატომ მოხდა ქრისტიანთა შორის, იცი ვინ შევიდა პირველი, რა წერია ამი ბრასაუს, მონანული ავაზაკი. თუ რატომ არ მოხდა და უშენ იონათლისმული შევიდა პირველად, აი რომელიმე, არა ამით არ ცხვინა სწორედ ამას სოფლის მთავარი, რომელაც იქ თავის ჭკუით იფიქრა, რომ აჰა ზლია, ამიტომ ავაზაკი შეიყვანა პირველი სამოთხეში უფალმა. რომელი ავაზაკი? მონანული. და რომელმაც თქვა ის, რაც ვერთქვა იმ ზოგმა ამპარ, რომელ ჯვარცმელმა უდემსახურა, ვერ შეიცნენ ქრისტეში დიდების უფალი. ამგე რომ შეეცნოდო დიდების უფალი განა ჯვარზე გააკრაზრინო, ამიტომ ჩემო შეცნობა და შემეცნება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თუ ვერ ჩაწვდით ნათლისღების სიდიადე, თუ ვერ ჩაწვდით იმ დიდ ბოროტებას, ჩვენ რა ბოროტებაში და ჩაიყარა ადამიანი, მაშინ თუ ეს ბოროტება ვერ გაიგე, შენ ვეღარ გაიგებ შენ ნათლისღების იმ მადლმოსილებას, რომელმაც უფალმა მოიმუშაკა მისი ჯვარცმა და მისი სისხლი და მისი განწმენი და ყოველი ამ სიდიადე. დედამ თუ ვერ გააშინარსა და არ იტირა ცრემლით შვილის მკვლელობა, ისიც იზრდება და მისი შვილიდან ნაყოფიც. და თუ კი პირიქით დედა ცხარეს ჰემლით მივა და მუხს მოდრიკავს და ღვთის წინაშე მის აი უჯულებას ამოამხებს, ღმერთი გასმოყვარია, მას არ მიატოვებს ამგე. მაგრამ ამიტომაც შემოხალხო, რომ ჩვენ უნდა ვიცოდოთ, რომ სასო არაზუს არ უნდა წარმოიდგინოთ ნათლის ღება და ღმერთის სიყვარული, ჩვენ სიყვარული არაზუს არ აღემატება. აი წარმოიდგინე ღმერთმა, რომელმაც დაუშვა ჯოჯოხეთი, იტყვის კაცი, აი ჩვენ უბრალოდ ღმერთმა გვაშოროს, მაგრამ აი გონებით რომ წარმოიდგინო და ვისაც უნახავს ჯოჯოხეთი და ამუწერია და წერია, რა წერია იცი? როგორც ნახატი ჩვეულებრივი ცეცხლის განსხვავდება, ასე რომ ჩვეულებრივი ცეცხლი იმ გენის ცეცხლია. როგორ დღეს აი ჩვეულებრივი კი აქ ადამიანს ამაგათ იყო ასეთი ცხოვრებაში, რომ კაცი სამი წელიწადი ავად იყო და არა ერთი წელიწადი ავად იყო და ცუდად გახდა და უფალო გეხვეწებ, აღარ შემიძლიო, წამიყვანეო, გემუდარებიო და გამოუშთა ანგელოზი, იმიტომ ღმერთვის, ღმერთს ყველა ადამიანი უყვარს, მაგრამ ღმერთს უნდა რომ ადამიანს სწონდეს, იმიტომ გზა რო დადო, ეს გზა უნდა იყოს ასე ყველას, იმიტომ რომ ჩვენამდე შემოხალხო ანგელოზი იყო ეშმაკი, მანამდე კაცო ღმერთი მართსაჯული არის. ხო და უფალმა ანგელოზს ხელით უთხრა, რომ შენ რო სწონდეო, შენი წარსული ცოდების გამო სამი წელიწად უნდა იყოს არეცელზე, ამ ტკივილს ვერ გაუძლებო. მაშინ სამი საათი ჩაგიყვან ჯოჯოხეთშიო და თუ კი გაუძლებო შენ სამი საათის განმავლობაშიო, კი ბატონო, მაშინ იგი საკმარისი იყო. და რო ჩავიდა, ჯერ საათი არ იყო გასული, მთელი საუკუნო ეგონა ეს ტკივილი და აღარ შეელო და ანუაში რუადას, აი ლამის საცო წარიკვეთა ლამის და გამოუშთა ანგელოზი და უთხრა, რო გამოუშთა ეს ეუნება ანგელოზებმა, თუ ტყვილი იცოდა, არ ვიცოდი რატომო ანგელოზე ვინება, მე არაფერი მომიტყულებიაო. ეს არის რომ სამი საათიო, მთელი საუკუნო ვიტანჯები აქო და ეს რა ტანჯვა ყოფილაო? ჯერ რომ ერთი საათი გავიდა და ორი კიდო წინა გავსო, არ მინდაო და ე მთელი ჩემი სიცოცხლე სარეცელზე ვიყო, ოღონ აქ მგამაჩერებ. წარმოვიდინე ჩემ ხალხო, რომ ეს იმხელა რაღაცა, აი ამ პროცესს გაშორებს მეთი კაცო. ეს რომ ვიცოდე ჩვენ თუ რა არის და ეს რომ შექმნა და დაეშვა კაცი, იტყვის ჩვენ რომ ზოგიერთი სეული ლოგიკით მიუდგა, მაშინ ღმერთში სიყვარული არ ყოფილა, რატომ დაეშვა ეს ჯოჯოხეთი? პირიქით ღმერთი რომ სიყვარულია, ამით დაამარილა ცოდვა, ამით შეაჩერა მასამოს პავლემოცი, იმიტომ რომ ღმერთს უნდა სიწმინდე და ვისაც არ უნდა სიწმინდე თვითონ ირჩევს იმ გზას. იმიტომ ღმერთმა თავიდან გაგვარტყილა ჩვენ წმინდა წერილში, გვიდევს აჰა მე თქვენ გააგებთ ორ გზას, ერთ გზას სიცოცხლისას
მეორე სიკვდილისას, ერთზე 60-ისას, მეორე ჯოჯოხეთსას. ამ უიჩიე, ეუნება 60-ის გზა არის ქრისტეს გზა. ჯერ ქრისტეს გზის გარეშე როგორ ცხონდები და ჯოჯოხეთის გზა არის ეშმაკის გადა იმ ბოროტების გარ, რაც მოიმოქმედა ადამიანი და შენ თუ არ გინდა რა ღმერთის ბრალია. მერე მეორე თვით ზოგიერთი ქრისტიანებიც კი რომელიც ჩადიან, მამები ამბობენ და წმინდა სხვა ინგლისში წერია, ედგვარი განსაცმენდელია კაცი რო ჩადის იქ, იმიტომ რომ სანამდვილ ბოლო კონდრაც არ გადაიქცი ვერ გამოხვალ. მოგახსოვს? აი უჯულო მნეზე და იმგეძურა სხვადასხვა იგავები და ბოლო კონდრატი, ანუ ჩვენი ცოდვათა გამო, რომელიც ეშმაკს ჩაუდევით ხელში ჩვენ, მის აუნჯეში შევკრიბე ჩვენ და არა ღვთისას, სანამდე ის არ ამოეწურება იმას და იმას მიეცემა და ეძლევა ძალაუფლება აი ამ ცოდვების გამო, რომელსაც ჩვენ აქ ვეხუტები და კარგად არ მივიღებ, მერე მას ასე არ არის შემოხოლდა. ამიტომ მერე რო გამოიცლება, მერე არ მოგიყვანს ღმერთი და აქ კიდევ ეკლესიის ღვაწლი და აქ დედამიწაზე ჩვენი ლოცვა რო გამოჩდეს, აი მამ დავუშვათ ეკლესიის ლოცვა რო გამოჩდეს, ამიტომ არის რომ მიცვალებულთა სახელზე ანაშვიდები, მოწყალება და მითუმეტეს სირვის დაყენება, რომ იქ მერე გრძნობს ადამიანი. ამიტომ რადინის და სხვა ცხოვრებებში ნახეთ და როგორ წერია, კლავდია ცხოვრებაში ნახე, კლავდია რო ჩადის ღვთისმშობელ დედა და ხედავს და რას ხედავს, რომ ღვთისმშობელ მოდი ყველა ემედრებიან უმრავლეს ღვთა, ყველა არა, ზოგი არის რომელიც გმობენ ღმერთს, მიუ ჯოჯო მაინც გმობენ ღმერთს და ღვთისმშობელო გიშველეო და ღვთისმშობელი რას ეუნება, მე მხოლოდ მას მეწევიო, ვიზედაც ზედაცო ეკლესიიდან ლოცულობენო. ესე იგი ღვთისმშობელ დედას, ანუ ღმერთს ჩვენ მაშვინ ვაძლევ შესაძლებლობას, რომ აცხონოს ადამიანს, თუკი ჩვენ აქედან ლოცულობთ მისი ახლობლები. მხოლოდ ვიზე, ვიც ნათელღებულია, აი წარმოდი ახლა უფრო რამე, რატომ არის ეკლესიაში მოუნათლავ ჩვილს წეს ვერ აუგებ? არ შეიძლება. თუკი ცხონდება მაშინ რაზე არ შეიძლება კაცო, გეკითხები ახლა, აგე ხო არალოგიკულია? მოუნათლავ ჩვილზე შეიძლება გისავლია და ეს ვიადი დათო აკადემიაში სამი ასეთებ, არ შეიძლება. რატო? ხო ის მინდა, ხო ვიძახეთ და მე ყველა სამოთხეში გავხი, როგორ მიდი მაშინ აუგოთ წესი? ჩვილთა ბავშვებად ცალკე წერია, მაგრამ არ შეიძლება. ადამიდან მოყოლებული ამხელა დიდი მამები ვერ წარმოიდგენ, ამხელა მოსე და აბრაამი და ეზალები, ხო? ვერ შევიდნენ და იყო მარტო აბრაამის სავანი, რომელიც ეს აბრაამის სავანი ეწოდება ბნელეთს, ქრისტე მდევა ბნელეთში იყო. ასე არის, რომ ყოველი მუცელმოწყვეტილი ბავშვი და მოუნათლავი მუთუნეთეს ბავშვი, რომელიც მოვიდა მუცელმოწყვეტილი, თუ დედა შეინანებ და დედისრებლები აღემატება, ხო? და ასეთი ადამიანებს აი მე გავაზიარე ფილმი, ერთ-ერთი ექიმი ხალ, რომელიც დაიყვანა და მეორე აბორტ მონაშურებს, რომელიც ჩვენება ქონდა, ეს უბრალოდ რამე, თქვენ ნუ მიიღებთ ამას, ზოგიერთ ეს ეკლესიურ სწავლება როგორ გეკადრება? მარია მაგდალინელმა და დედებმა, მენელსაცხელებმა, სხვებმა რო იხილიან მაგალითად უფალი და მივიდნენ მოციქულებს უსან, არიწამი უფალმა აყვეთ რა, ეს რატო არ მოუსმინეო, თქვენ ამგენმა რო გითხრენო? ასე ღმერთმა სულჩენ სულით აი ესეთი დედებისა სხვადასხვის გაუწყები ჩვენ, რომ რამხელა დიდია მონანული თამოს უსათ ეს ხალბატონი, რომ მონანული, ესე იგი ზოგ ხედავდი, რომ ჩვილი ბავშვები რომ ჯოჯოხეთში იყვნენო, ქრებოდნენო, ანუ ღმერთო გაყავდაო და გავიკითხო ანგლოსხო ვინ არის ესენი? არიანო ის შვილები, რომლის დედებმა შეინანინო, შობლებმა შეინანინო, ამიტომ უფალმა წაიყვანო. ესე რა შეუღლია? ხოლო რომელიც არ შეინანებს და საერთოდ გაშინარსება არ აქვს ამას, მეორთ მოსო, იმიტომ რომ თელი ეს მოდგმა ადამიდან მოყოლებული ქრისტემდე, ნახე რა მოხდა ადამის სოდებით, ხო გამოჩნდა ადამის ულჩობამ რა მოგვიტანა ჩვენ, რომ თელი სამყარო დაისაჭა, სიკვდილი შემოვიდა, გინათვა ხილული თვალი დაინახე, ადამში სიკვდილი არ არსებობდა, სიკვდილი შემოვიდა, ადამის პირადული ცოდვა კი არა, გენური ფონდი დაირღვა, პირადული დაუშვა ჩემი ცოდვა ჩემ შულზე არ გადადის კაცო, ამას არ გეუნებით და ჩემი შვილი ცოდვა ჩემზე, მაგრამ როცა მამა არამყარ ნიადაგს უქმნის შვილს, რომელ ნიადაგზე ჯობია დათესვა პურისა, დაუშვა განოპირებულზე თუ დაუშვა გლახა ნიადაგზე, იქ რომ ადამი ცოდვა გამოჩნდა, აქ პირიქით ღვთის დიდი კაცმოყვარეო გამოჩნდა და შაბათ დღე ჩავიდა და თელი ეს ხალხი, რომელიც იგი დაისაჭა აცხონა. წარმოვიდგინე ახლა შენ არამხელაზე ეყვარებოდათ აი ამ ხალხს, რომელ მთელი საუკუნეები ელოდებოდნენ სნას,
მიუხედავად იმისა, რომ თვითონ არ იჯებოდნენ ჯოჯოხეთისაცში, მაგრამ ბნელეთი მათი სათანჯული იყო ღმერთთა გაშორება, რამხელა დიდებაში შეუყვარდებათ მას ასეთი ჯვარცმული ღმერთი, რომელიც ჩავიდა და გამოისა. ასე არის, რომ ეს პატარა ბავშვებიც, მე მაშინ აზრი რატომ ღზაა დაუკვირდი არ დამთავრებული, ის პატარა შვილებიც, რომელიც ვაიმას ვინაც მოიშორენ და დედებმა დედობა არ იშორენ და დაუშა და მუცელ მოწყვეტილები, თქვენ არეთ რომ მოწყვეტ ადამიან, თუ კი ეშმაკისგან არის ეს პროცესი და დაუმახ და რაღაცა გვეზია, იგი მეტი მასაჯული იმასა იყოს და დედა მაინც წინამოში მის ხოდა გარწმუნდეს რომ მაინც ესაც შეგება, მაგრამ როცა დედა შეგნებით აკეთებს, ან დედა და შვილები მიიძინებენ და შვილს აი ესე დაერთო ერთმან გაშადო გათეთება, თუ სინანული არ გამოხატენ მასზე, ეს შვილები ახუდგებიან სამჯავროზე შობლებს წინ. და როგორ თვითშაბათს ნანთავსება ღმერთმა, ეს სამჯავრო ძალიან დიდია. როგორც მოსმის, როს უფალი გამოდის, განჯაცხოვდებ და ხოლო დანარჩენები, როგორც ეს ბავშვები, შვილი ბავშვები, აბრამის, როგორც აბრამის დროს აი ქრისტემ და როხა ხა ისე, მაგრამ მერე მოხდება ჩემო ხალხო, განჯა გასამართლებელ დროს ღვთის დიდი ხელის გამო და ღვთის სიყვარული, იმიტომ რომ ღმერთზე ეს დიდი სიყვარული არევის არ აქვს. მაგრამ ახლა იტყვის რა, ღმერთი სხვა და ჩვენ სხვა ვართ და რა გაგებაში, ღმერთზე ძალოს ადამიანი დედის საშოშივეც იცნოს, იმიტომ რომ წერია წინასწარმეტყველზე უნება დედის წიაღშივე გიცანი მეშინო და იქ შეგიცანით. ამიტომ შენთვის არის ეს წარმოუდგენელი, მაგალ როგორ უნდა გააჩიო, რომ შეგვიდო თუნდაც ბაგაბაღში, ვინ როგორი ღმერთის ეს დედის წიაღშივე ცნობილი არის. ამიტომ ღმერთის მჟავ და ღმერთის სიყვარულს მოიფიქრებ, რომ ჩვენ აღვემატებოდით. პირიქით, ისი ერთ ადგილას საწავიკით ხე? პირველადი მჟავი უფალმა მისა წმინდანებს. დაავიჯე ათორმეთა ტომზე და ხო, ისრაელის ტომი განიკითხა თქვენო, მოციქულებს მიცა და წმინდანებს. შეკვრისა გახის უფლება მიცა პეტრეს და წმინდანი მარტო პეტრეს კი არა, წმინდანებს. რომ რომელსაც შეკრავთ, აქ შეკრული რომელს გახსნი, გახსნილი იქნება, ხო? მაგრამ ბოლო საყოველთაო განჯე გასამართლება ღმერთი თვითონ ღებულობს თავის თავზე, იმიტომ იმხელა მოსიყვარულო კიდო უნდა გადაამოწმოს ის საქმეები, შეხედოს იმ საქმეს რამეფრად ბავშვები კი არა, ყველა აცხონოს, ვის ზედაც ხელმოსაგები იქნება რამე და მით უმეტეს თუ კი იქ ღმერთი მიატოვებს ჯოჯოხეთს, ღმერთზე მეტი სიყვარული გვექნება ჩვენ, როგორ გიყავთ? მაგრამ თუ კი შერჩა წინაპრის ცოდვის გამო ქრისტეს დიდშაბათამდე, სანამ ჩავიდო ჯოჯოხეთში, ამიტომ მეორთ მოსვლამდე ის ბავშვებისთვის ტაბუთ ადებული იქნება სამოთხის კარის ადგილად გაღება და დანარჩენები ღმერთმა იცის, იმიტომ ღმერთზე მეტად ჩვენ არავინი არ გვიყვარს. მაგრამ დედამ რომ სასო არ წარიწყოს, პირიქით, დედამ უფრო მეტად უნდა ეცადოს, როცა არის აი ამ ცხოვრებაში, როცა რაღაცა შეექმნა თავის უიცობით, თავისი დაუშვათ ქაუშინ არსებლობი და მე რომ შეიმეცნა ის, რომ დიდი სინანული ესაჭიროება მას, ხოლო ვაი მას, ვინაც არ შეინახა. ერთხელ ექიმმა გითხრა ძალიან საშიშია, ნაყოფი არ მოწყდეს ნათიას, რომ მითხრა არამასო რომელიღაც ბავშვი იყო, ისე ცუდად შევიქენი, შინაგანი შეკუმშულობა დამემატა და თელის პერიოდი ვევედრებოდი ღმერთს. ეს პატარამი კი არა, ისე შეკუმშულობა დამემატა. ხოდა ეს აუცილებელია ჩემო ხალხო, რომ თუ შენ ამის განცდა აღარ აქვს, აი მით უმეტეს შენ რომ მოისმენ და გაიგებ უკვე თუ რამხელა დიდია, რომ იმაზე მეტი რა ჩემო ხალხო, რომ შენი შული წვრილი ხარ, ნებსითი და უნებლიე. იმიტომ თქვენ არ ეფრებოთ კიდო გეუნები, მუცელიც რო ცხდება ადამიანს, ორი ადამი არის, ერთი უმრავლესობა მისი პირადული არასწორია საქციელის გამო ისე არ არსებობს, რომ ამიტომ რაღაცაში შეცუდე, ან მეორე ეშმაკისგან აღზრული. თუ ეშმაკისგან აღზრულია და ამ ადამიანზე შურის ზეპონდო და რაღაც სიკეთს გამო და რაღაცა იქ მის თესტაგას, ის ავტომატურად სინარში მაინც მოვა, იმიტომ სულ წინ მოიყვას მაინც დედას, თუ უფრო მეტად გააძლიერებ, თუ უფრო მეტ სემიზი, უფრო მეტი და რომელსაც ამაზე და უდარდელად არის და არ სკივა გული, ხო, ძალიან ძნელი ასეთი ვისაუბროთ. კარგი, აბა, მეთვა დავლოსოთ, მეთვა გაგაძლიერებ.